ბლუმბერგბმა მსოფლიოს ყველაზე უიღბლო ეკონომიკების ათეული შემოგთავაზა. რეიტინგი შედგენისას გაითვალისწინებული როგორც ინფლაციის დონე, ისე დასაქმების მაჩვენებელი. რეიტინგი ბლუმბერგმა წამყვანი ეკონომისტების გამოკითხვასა და ოფიციალურ სტატისტიკაზე დაყრდნობით შეადგინა. საერთო რეიტინგში 62 ქვეყანაა დასახელებული. დღეს ანუკა ჯოხაძე და მარიამ ადამია სწორედ იმ ქვეყნებზე მოგვიყვებიან, სადაც მთავარ პრობლემად ინფლაცია და უმუშევრობა სახელდება. დილამშვიდობის და იმედია 62-ს ჩვენთვის გაცნობას არ აპირებთ. დილამშვიდობისა. ანა, ვიდრე უიღბლო ეკონომიკის მქონე ქვეყნების ათეულზე საუბარს დავიწყებ, პირდაპირ მეათე პოზიციით გადავალ, როდესაც და რომელსაც სერბეთი იკავებს ინდექსით 15.7 მეათედი. ქვეყნის ეკონომიკა ეფუძნება სოფლის მეურნეობის, მრეწველობისა და მომსახურების დარგებს, თუმცა თუ კი ეკონომიკურ მაჩვენებლებს გადავხედავთ, არ არის სახარბიელო და ბოლო რამდენიმე წელია, რაც ქვეყნის შიდა პოლიტიკის ძირითადი მიმართულებები ეკონომიკის გაძლიერებას ემსახურება. გარდა ამისა, სერბეთი ევროკავშირის წევრობის კანდიდატიც, სადაც ცდილობს მაქსიმალურად შეუსაბამოს ქვეყნის სტანდარტები არსებულ მოთხოვნებს ცდილობენ, მაგრამ მაინც სერბეთი მსოფლიოში ყველაზე უიღბლო ეკონომიკების მქონე ქვეყნების რეიტინგში სახელდება. სერბეთს კი სულ რაღაც ერთი პოზიციით ბრაზილია უსწრებს. როგორც ექსპერტები ამბობენ, ლათინო-ამერიკულ ქვეყნებს შორის ბრაზილია სწორედ ის ქვეყანაა, რომელსაც ეკონომიკური განვითარების დიდი პოტენციალი აქვს. თუმცა ამის პარალელურად მოსახლეობაში შემოსავლები არათანაბრად არის გადანაწილებული. აღსანიშნავია ისიც, რომ ქვეყანაში სხვადასხვა პროდუქტებზე ფასები საგრძნობლად მაღალია, ბრაზილიის ეკონომიკაში კი მნიშვნელოვანი როლი სწორედ სახელმწიფო სექტორს უჭირავს. მერვე პოზიციაზეა ურუგვაი, რომლის საინდექსო მაჩვენებელი 16-ია. მართალია ქვეყანა ყველაზე უიღბლო ეკონომიკის მქონე ქვეყნების რეიტინგშია, თუმცა მიუხედავად ამისა, ის პირველ ადგილზეა ლათინურ ამერიკაში დემოკრატიის, მშვიდობის, კორუფციის, ნაკლებობისა და ცხოვრების ხარისხის ინდექსის მაჩვენებლებით. ასევე პირველია სამხრეთ ამერიკაში პრესის თავისუფლების, საშუალო კლასის ზომის, კეთილდღეობისა და უსაფრთხოების მხრივაც. გარდა ამისა, ურუგვაი ეკონომიკური თვალსაზრისით ლათინური ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული ქვეყანაა, თუმცა მას ახასიათებს მკვეთრი ცვლილებები, ეკონომიკური ზრდა, ვარდნა და ინფლაცია. ქვეყნის მთავარი პრობლემაა კი საერთაშორისო კონკურენტუნარიანობას უკავშირდება, ამიტომაც ის უიღბლოთა სიაშია. სახელმწიფო ვალი და უმუშევრობის მაღალი დონე. ეს ორი უმთავრესი გამოწვევაა, რომლის წინაშეც ესპანეთი დგას. ესპანეთში მსგავსად სხვა პოსტინდუსტრიული ქვეყნებისა წამყვანი პოზიცია მომსახურების სფეროს უკავია. უდიდესია ტურიზმის როლიც. გარდა ამისა, ესპანეთს ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი შრომის ბაზარი აქვს. მას შემდეგ, რაც 2010 წელს ქვეყანაში შრომითი რეფორმა განხორციელდა, თანამშრომლის სამსახურიდან გათავისუფლება გაცილებით მარტივი გახდა, ვიდრე ეს აქამდე იყო. საშუალო ხელფასი აღარ არის ფიქსირებული და თანამშრომლის კვალიფიკაციის ხარისხზეა დამოკიდებული. დღევანდელი მონაცემებით უმუშევართა რაოდენობა ქვეყანაში 10%-ზე ქვევით არ ჩამოდის. ამ მაჩვენებელთან ბრძოლის მთავარ მექანიზმად კი ქვეყანაში განათლება სახელდება. რიგით მეექვსე უკრაინა, სადაც ეკონომიკური კრიზისი 2014 წლიდან ებრძვიან. ამ დროს ქვეყანაში ეკონომიკა 6.8%-ით შემცირდა. მიზეზი კი რუსეთ უკრაინის ომია ქვეყნის აღმოსავლეთში. ომმა გამოიწვია სახელმწიფო მარაგის შემცირება და შეზღუდა ვაჭრობა ტრადიციულ პარტნიორებთან. დღეს თანამედროვე ეკონომიკა მხოლოდ გარე სესხებზეა ორიენტირებული. მომდევნო წლებში კი მოსალოდნელია მოსახლეობის შემცირება, ეროვნული ვალუტის კურსის დაკლება, პარალელურად კი უმუშევრობისა და ინფლაციის ზრდა. ასეთია უკრაინის უიღბლო ეკონომიკური მაჩვენებლები. ხუთეულს საბერძნეთი ხსნის ბოლო დროს გატარებული ანტიკრიზისული ცვლილებების შემდეგ ქვეყანაში საჯარო მოხელეების ხელფასები საგრძნობლად შემცირდა, გაიზარდა გადასახადები და შეჩერდა პენსიის ზრდაც. ექსპერტები საბერძნეთის ეკონომიკის ერთ-ერთ ძლიერ მხარედ ტურიზმს მიიჩნევენ. ამას გარდა საბერძნეთს აქტიურად გაქვს ექსპორტზე სოფლის მეურნეობის საშუალებით მიღებული პროდუქტები. აქვე შეგვხვდება მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი საზღვაო ფლოტიც. ხუთეულში მოხვდა თურქეთიც, მან 26.8 საინდექსო მაჩვენებლით მეოთხე პოზიცია დაიკავა რეიტინგში. ქვეყნის ეკონომიკა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდია, დივერსიფიცირებული ეკონომიკა, ხელსაყრელი გეოგრაფიული მდებარეობა, ახალგაზრდა და იაფი მუჟახელი და უცხოური ინვესტიციების შემოდინება თურქეთის ეკონომიკას რეგიონში ერთ-ერთ უძლიერესად აქცევს. თუმცა ის ფაქტი, რომ მაინც უიღბლოთა სიაშია, იმ პრობლემებმა განაპირობა, რომლებსაც წლებია ებრძვიან ქვეყანაში. ესენია თურქული ლირის დევალვაცია, შენელებული ზრდა და უმუშევრობის მაღალი მაჩვენებლები. სამეულში კი მესამე ადგილზეა სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა, განათლების სისტემა, კორუფცია და რეგიონში შექმნილი მდგომარეობა ქვეყნის უმთავრეს პრობლემებად რჩება. ქვეყანაში მოსახლეობის 50% სიღარიბის ზღვარსქვევითაა. ამასთან მაღალია უმუშევრობის და კრიმინალის დონეც. უმუშევრობის მაჩვენებელი სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში 24.9%-ია. ბოლო 5 წლის განმავლობაში კი ეს რიცხვი 22%-ზე დაბლა არ ჩამოსულა. შემდეგი ქვეყანა არგენტინაა, რომელიც ყველაზე უიღბლო ეკონომიკის მქონე ქვეყნების
ხელმძღვანელობის რეიტინგში ლიდერი არა, თუმცა საპატიო მეორე პოზიცია ერგო. ქვეყნის ეკონომიკის მთავარი მიმართულება სოფლის მეურნეობაა, ამიტომაც საკმაოდ მსხვილ სექტორს ფლობენ და მართავენ ადგილობრივები, რომლებიც ასევე ორიენტირებულები არიან ექსპორტით. გარდა ამისა, ქვეყანას აქვს დივერსიფიცირებული სამრეწველო ბაზა, თუმცა ეკონომიკის მთავარი დამაბრკოლებელი და შემაფერხებელი ფაქტორებიდან ერთ-ერთი მთავარი არის ეროვნული ვალუტის პესოს გაუფასურება დოლარის მიმართ, რომელიც 40% არის გაუფასურებული. გასული წლის დასაწყისიდან ინფლაციის მაჩვენებელი თითქმის გაორმაგებულია, ამიტომაც ლათინურ ამერიკულ ქვეყნებში ინფლაციის თვალსაზრისით არგენტინა მეორე ადგილზეა ვენესუელას შემდეგ. ტრადიციულად ბოლო 5 წელია ყველაზე უიღბლო ეკონომიკის მქონე ქვეყნების ათეულის სათავეში ვენესუელა. ქვეყანაში 21 საუკუნის დასაწყისიდან კრიზისია. 2018 წელს ინფლაცია 1.700% შეადგინა, მთლიანი შიდა პროდუქტი კი 15% შემცირდა. ამავე პერიოდში ვენესუელა 3 მილიონმა ადამიანმა დატოვა. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით კი საერთო მოსახლეობის დაახლოებით 30% უმუშევარია. ვენესუელაში ისეთი პროდუქციის დეფიციტი შეინიშნება, როგორიცაა წამლები, ბენზინი და პირველადი მოხმარების პროდუქტები.